ოკუპანტების მიერ მოკლული თამას გინტურის ოჯახი სტრასბურგის სასამართლოს მიმართავს. როგორც მოკლული ძმა აცხადებს, იმედი არ აქვს, რომ საქართველოს ხელისუფლება დამნაშავეებს დააკავებს. ნიკოლოზ გინტურმა დღეს პირველად მოინახულა ოკუპანტების მიერ ჩაცხრილული მისი ძმის ავტომობილი, რომელსაც ამ დრომდე საგამოძიებო ორგანოში ექსპერტიზა უტარდება. თამას გინტურის ავტომობილს 35 ნატყვიარი აღმოაჩნდა. შეგახსენებთ, რომ 6 ნოემბერს სოფალ კირბალთან ოკუპანტებმა საქართველოს მოქალაქე თამას გინტური მოკლეს, ლევან დოთიაშვილი კი გაიტაცეს, მოგვიანებით კი გატაცებული გაათავისუფლეს. დავათვალიერე ჩემი ძმის მანქანა ნახე იძახნენ რომ 3-4 ტყვია ნასროლიო მაგრამ 35 ტყვიაზე მეტი აქვს ნასროლი რომელიც მე დავთვალე საბურავებზე არ მინახია მე როგორც ვფიქრობ ჩვენი თავრობა ვერაფერს ვერ გააკეთებს და არც გააკეთებს ველოდები ცოტახანი ექსპერტის დასკვნას მოვითხოვ ჩემი ძმის მკვლელების დაიჯას გადმოცენ საქართველოს გაასამართლოს საქართველოს თუ არა და მე სტრასბურგში გავასამართლებ და გავგზავნით